Debatebi საქართველოს პარლამენტში, პროდუქტებზე და საწვავზე ფასების ზრდა, ვეტინგის საკითხი და საარჩევნო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები. Ამ საკითხებზე ისმოდა ურთიერთბრალდებები დეპუტატებს შორის პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. Ოპოზიცია სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებზე აკეთებს აქცენტს. Ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს იძულებითი ემიგრაციის საკითხზეც გაამახვილა ყურადღება. Ხელისუფლების ოპონენტებმა რუსეთში ჩატარებულ არჩევნებზეც ისაუბრეს. Განსაკუთრებული ყურადღება კი ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩატარებულ უკანონო კენჭისყრას დაეთმო. Ოპონენტების შეფასებით ამ ფაქტზე ხელისუფლებას საკმარისი რეაგირება არ ჰქონია. Რა იწევს იძულებით ემიგრაციას, რატომ იცლება ჩვენი ქვეყანა? Ეს არის ჩვენი კითხვა და გვინდა მივიღოთ პასუხი. Და არა დუმილი, და არა ცინიზმი ხელისუფლების მხრიდან. Რატომ იზრდება კატასტროფულად ფასები საკვებ პროდუქტებზე? Რატომ იზრდება კატასტროფულად ფასი მათ შორის საწვავზე? Ჩვენს კითხვებზე ამ დრომდე მივიღეთ მხოლოდ დუმილი ან ცინიზმი. Ეს არის ადამიანების დაცინვა. Მათ შორის იმ დედების, რომლებსაც უმძიმესი არჩევანის გაკეთება უწევთ. Სიღარიბაში გაზარდონ ბავშვები, თუ ბავშვების გარეშე იცხოვრონ საზღვარგარეთ და ხშირ შემთხვევაში ძალიან მძიმე სამუშაოს ასრულებენ ისინი და გზავნილებით არჩინონ სამშობლოში დატოვებული შვილები. Ეს არის მწარე რეალობა. Იმიტომ რომ ივანიშვილის პირობებში ეკონომიკა მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის და მისი კორუმპირებული კლანის ინტერესში მუშაობს. მეგობრებო, ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩატარდა ეგრეთ წოდებული არჩევნები. დამხრობელმა უკვე მეხუთედ იყარა კენჭი ტერორისტის ნომინაციაზე. Ჩვენ ამაზე შეფასებები არ გვაქვს. Ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ტყეობაში მყოფი მოქალაქეები იძულებული იყვნენ მიეღოთ ამ ფარში მონაწილეობა. Და უკვე მერამდენეც საქართველოს ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით პასუხი არ გააჩნია. Აღარაფერს ვამბობ იმ მოვლენაზე, რომელიც როდესაც ჩვენ მიხილეთ ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი საქართველოში და საქართველო, რომელიც ამ კუთხით, რომელსაც კონსტიტუციით განსაზღვრული აქვს ნატოში გაწევრიანება, აღარ გაგვაჩნია ამბიცია წევრობის. Ჩვენ საუბრობთ საქართველოს ხელისუფლება უკაცრავად საუბრობს დაახლოებაზე ნატოსთან და არა წევრობაზე. შემდგომში გამოსვლელ ქართული ოცნების დეპუტატებს მინდა მივმართო, რომელს გეყოფათ გამბედაობა შეაფასოთ რუსეთის ფედერაციაში ჩატარებული ეგრეთ წოდებული არჩევნები და რა პასუხი გაქვთ, არის თუ არა ლეგიტიმური ვლადიმერ პუტინი როგორც რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი. დღეს კიდევ ერთი ანტიამერიკული თავდასხმა ვიხილეთ ჩვენ პირველი კანონმდებლებისგან პარლამენტში. ბატონი შალვა პაპუაშვილი გამიხარდებოდა რომ აქ ყოფილიყო. Მან თქვა ესეთი რამ: 10 წლეულებია ვაჩვენებთ ამერიკას, რას ნიშნავს პარტნიორობა და მეგობრობა ქართულად და ჩვენი მოვლენია რომ საპასუხოდ ვნახავთ მეგობრობას, სავიზო რეჟიმის მოხსნას, პირდაპირ ფრენას და თავისუფალ ვაჭრობას. პირდაპირ ფრენა გვაქვს რუსეთთან და ეს არც მეგობრობის ნიშანი არ უნდა იყოს და არც სტრატეგიული პარტნიორობის და თქვენი დამსახურებაა ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანა, არც ამერიკა აღარ დაფრენავს რუსეთში. Მადურობა მეგობრობის საუკეთესო წარმოჩინების საშუალება არ არის და უმადურობაა ის, რასაც თქვენ აკეთებთ შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, რამდენადაც ამერიკასთან საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა ემსახურება საქართველოს გაცხადებულ ეროვნულ ინტერესს, პირველი ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი და შეერთებული შტატების მხარდამჭერი აქტი, კანონი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ხარს უჭერს და არაღიარების პოლიტიკას ემსახურება, განსხვავებით ჩინეთისგან, სხვათაშორის, რომელთაც ცდილობთ რომ ერთ სიბრტყეში წარმოაჩინოთ, ნატოში წევრობა, რომელიც თქვენ ფარათინა ქაღალდად აქციეთ სამწუხაროდ, ესეც საერთო ინტერესია და გუშინ ირაკლი კობახიძეს ნატოს გენერალურ მდივანთან სიტყვარო არ დასცენია წევრობაზე და პარტნიორობაზე რომ ილაპარაკა, ისე როგორც ეს აზერბაიჯანმა და სომხეთმა გააკეთა, ესეც ამის მანიშნებელი რომ თქვენ ნატოში არ მიყავთ ქვეყანა, ესე ამაყად რო ყოყლოჩინებთ რომ ნატოს დაძლევთ და მოერევით პრეზიდენტის ამ პოზიციას. ეს პრეზიდენტის პოზიცია არ არის, ეს არის ვენეციის კომისიის და ჩვენი დასავლელი პარტნიორების პოზიცია. ეს არის რომ საქართველოს იცლება. ეს არის რეალური საფრთხე. ამ რეალური საფრთხეს გამოსწორება შეიძლება მხოლოდ ეკონომიკის შეუმჯობელებით და ცხოვრების ზონის სწრაფი ამაღლებით, ხელფასების მატებით, ეკონომიკურ შესაძლებლობების გაზრდით. ეს ვიდეო 2018 წელს ჩაწერა მიხეილ სააკაშვილმა და ის მაშინ საუბრობდა იმ თვით პრობლემაზე, რომლის წინაშეც დღეს უკვე ნამდვილად აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანა. დიახ, დიდი პრობლემაა ის, როდესაც საქართველო
Datoa, roasi atasma vokalakem. Roasi atasma vokalakem, mesmis tkveni aghshmoteba, batono Dimitri, amaze gtkhovt rom tkveni saubrot, sakartvelo datoa 800 atasma vokalakem da es imitom rom am kveqanashi aris mzimbe ekonomikuri mdgomareoba, am kveqanashi mdidrdeba elita, martvel partiastan daakhloebuli jgupi, khalki ki gharibdeba. Diah, am tsipse tkven gaqs reacția, ce am văzut pasul colegebo, magram, amas cirdeba ara, am văzut zahili adgilidan, aramet economic izga un job eseba. Cartul Iotsnebis deputat a vigi uredrebas, prezident isvet ozeda, egret odebul vet ingzia mahuilebnen. Aseve politicul partiei ceamuk alibebuli, halhizalis deputat a vigi ambobnen rom, Matia Mocana, irtiani naționaluri mozraoba de mastandak au și rebuli, politicul partiei a vigi casa martlnen. Upirvele satunde a itkvas rom tsinastar dadgmuli scenarii, romelits bolo randomime kviris ganmavlobashi ase aktivurat vitardeba, guichvenebs rom mashi chartuli arian opozitsiuri spektris is natsili, romelits tavisi radikalizmit gamoirchva, matan dakavshirebuli media sashualebebi da is mdidari NGO-ebi, romelta pozitsionireba sva araperia tu ara politikur dghis tsesrikshi opozitsiuri flangis pozitsiebis gamtkitseba. Am qvelaphers emateba Salome Zurabishvilis anti-sahemtsiphoebrivi nabiji gamokhatuli miqebul kanonze vetos dadebit. Sazogadoebam unda itsodes, rom qvela es zemot dasakhelebuli subyekti mtavar argumentad iqenebs Venetsiis komisiisa da EU-t Odris 2023 tslis dasqnas pirveli mosmenit miqebul tsvlilebebze saarchevno kodeksa da parlamentis reglamentshi. Am ადამიანების წარმოდგენით, საქართველო კვლავაც ცალფეხზე უნდა იდგეს, როდესაც გარედან გეუბნევიან, რა და როგორ უნდა გააკეთო. Მიუხედავად იმისა, არის თუ არა ეს მოთხოვნა, არგუმენტირებული, დასაბუთებული და რამდენად შეესაბამება შენი ქვეყნის ინტერესებს. Მათი წარმოდგენით, ვენეციის კომისია და EU-t Odiri უფრო მაღალი ლეგიტიმაციის მატარებელი ორგანოებია, ვიდრე საქართველოს მოსახლეობის მიერ არჩეული პარლამენტი. Მინდა გამოვეხმაურო Zogadat, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და მათი განშტოებების რიტორიკას, რომელიც დღესაც გაჟღერდა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ მათი რიტორიკა საუკეთესო შემთხვევაში აგებულია ტყუილზე და როგორც წესი და საერთოდაც მიზნად ინახავს ქვეყნის მავნებლობას. Mat sakmianobas tu gadavkhedavt, es aris kveqnis ghalatisaken mimartuli kronikis dausrulebeli kronika. Ase rom chveni ert-erti vali da chveni ert-erti amotsana ikneba soret rom gasamartles ertiani natsionaluri mozraoba da misi ganshtoebebi, romlebits tavs tsalkeul politikur partiebat ასაღებე ლელო იქნება, გახარია იქნება, გირჩი თუ ასე შემდეგ. Ხოლ საკანონმდებლო ორგანოში მინისტრის საათის ფორმატში შინაგან საქმეთა მინისტრს ვახტანგ გომელაურს მოუსმენენ. Ხოლო პარასკევს ინტერპელაციის წესით პარლამენტში საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილია დაბარებული.